შემდეგ თემაზე გადავდივართ, რომელიც ეხება ეკოლოგიას და ნარჩენების დახარისხებას, რა ხდება მიმართულებით ჩვენს რეგიონში. დავით ბაკურაძე ისაუბრებს, სტუდენტი, რომელიც არასამთავრობო სენი ორგანიზაცია სენის ერთ-ერთი წარმომადგენელია. ჩვენს სიუჟეტებში ხშირად ყოფილა მასთან ინტერვიუები სწორედ ამ თემის და ამ საკითხის შესახებ. დავით, მოგესალმებით. ჩვენ მიფურსლები რომ მომაწოდოთ შეიძლება დავითთან სასაუბრო თემები მოქვს. მოგესალმებით დავით. ჩვენ დიდი მადლობა. ჩვენი გაცემა არაერთხელ უთმობს გავსი ტიპის თემატიკის გაშუქებას დროს და შესაბამისად კიდევ ერთხელ და არაერთხელ რომ აქვს ჩვენს მაყურებელს ზოგადად რას ნიშნავს ნარჩენების დახარისხება, რას უწყობს ხელს და რატომ არის ეს ზოგადად მნიშვნელოვანი ჩვენი ქალაქისთვის, ქვეყნისთვის და ასე შემდეგ. მოგესალმებით პირველ რიგში მაგდა ჯიჯი, ასევე მოგესალმებით თქვენს მაყურებლებს. ნარჩენების მართვა ზოგადად თვითონ ამ ტერმინის გარმეტება არის შემდეგი, რომ ეს არის ქმედება, რომელიც გულისხმობს ნარჩენების გადამუშავებას, უსაფრთხო გადამუშავებას და მისგან ახალი მასალის მიღებას, რომელიც გამოიყენება ან ენერგიის მიღებას. რა თქმა უნდა, ალბათ ხშირად გვესმის, რომ ბოლო პერიოდში ხშირად ისმის ეს ტერმინი ნარჩენების გადამუშავება, ნარჩენების გადამუშავება. მართლა რა მნიშვნელობა უნდა ქონდეს ნარჩენების გადამუშავებას? ალბათ მოგხსენებათ, რომ ბოლო წლებში საგრძნობლად იზრდება დედამიწის მოსახლეობის რაოდენობა. ეს კი პირდაპირ პროპორციულია მოხმარებადი რესურსებისას. უფრო მეტი რესურსი გვჭირდება, უფრო მეტი ენერგია გვჭირდება. და ამას ყოველდღურად ხედავთ ჩვენს ქუჩებში, ჩვენს ირგვლივ გადასებული ნაგვისურნები, ამას უკვე მეტყველა სანაც უფრო მეტი მოხმარება გვჭირდება მოსახლეობის. სოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაში ეს არ არის ახალი პრაქტიკა, წლებია უკვე მიმდინარეობს ნარჩენების დახარისხება, თუმცა ჩვენთან ახლა იდგმება პირველი ნაბიჯები ამ მიმართულებით. ჩვენს რეგიონში რა ხდება? როდის დაიწყო და დღეს რა გამოიყენება? საქართველოს მასშტაბით მინდა გითხრათ, რომ ნარჩენების დახარისხებაზე ძალიან დიდი ყურადღება მიექცა მას შემდეგ, რაც საქართველომ გააფორმა ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან. ევროკავშირი პირდაპირ გვაუდებულებდა, რომ განვითარება მომხდარიყო მწვანე ეკონომიკის და ხელი შეგვეწყო ნარჩენების გადამუშავებას, რომ ვთქვათ, სტანდარტულ დონემდე დაგვეყანა ჰაერისა და წყლის დაბინძურება. სხვადასხვა პროექტები ხორციელდება როგორც არასამთავრობო სექტორიდან, ასევე სახელმწიფო სექტორიდან და სახელმწიფო სექტორს შორის განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ის, რომ 2018 წლის ბოლოსთვის საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტს უნდა ჰქონდეს ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული შექმნილი სტრატეგია. აგრეთვე ნელ-ნელა მცირდება პოლიეთილენის პარკების იმპორტი საქართველოში, ესახებათ ხელ პოლიეთილენის პარკებს. იწყება რეგულაციები. დიახ, იწყება რეგულაციები. ხო, რაც შეეხება არასამთავრობო სექტორებს, ხორციელდება სხვადასხვა ხის პროექტები, მაგალითად ერთ-ერთი არის თქვენ რო ახსენეთ მაგ და სენის ახორციელებს, ეს არის ნარჩენების მართვის ტექნოლოგიები, ფაზა 1 ჩატარდა, ხო, ფაზა 2 მიმდინარეობს და მისთვის გამოყოფილი რეგიონები და ერთ-ერთი არის აჭარა. ეხლა სანამ დეტალურად ვისაუბრებთ ამ პროექტების შესახებ, საინტერესო იქნება მოყოლებას უთხრათ და მოუყვეთ საინტერესო ფაქტები ნარჩენების დახარისხების შესახებ. დავით, ვიდეო გაქვს როგორც ინფორმაციული ფაქტს გაგაცნობთ. მოდი ნახოთ მაშინ ვიდეო და შემდეგ გავაგზავნოთ ამ თემაზე საუბარი. ხოლოდ ქაღალდის წარმოებისთვის მსოფლიოში დაახლოებით 4 მილიარდი ხეიჭრება ყოველწლიურად. ყოველი 1 ტონა ქაღალდის გადამუშავებით იზოგება 17.3 კუბური მეტრი ნაგავსაყრელის სივრცე. შუშის ჭურჭელი, რომელიც ჩვენ გადავაგდეთ, შეიძლება რამდენიმე 1000 წელი არ დაიშალოს. ამ დროს კი იგი 100%-ით გადამუშავებადია. მისი გადამუშავება შეიძლება უსასრულოდ, ისე რომ არ დაკარგოს ხარისხი. ალუმინის წარმოება მეორადი ნედლეულის გამოყენებით, ანუ გადამუშავებით, პირველადი ნედლეულის წარმოებასთან შედარებით საჭირო ენერგიის 95% ზოგავს. ნაგავსაყრელზე მოხვედრილი ორგანული ნარჩენებიდან ერთი მხრივ გამოიყოფა მეთანი, სათბურის აირი და მეორე მხრივ კარგავთ საუკეთესო ბუნებრივ სასუქს, კომპოსტს. გერმანია არის ლიდერი სახელმწიფო მსოფლიოში ნარჩენების გადამუშავების კუთხით. ამ ქვეყანაში ნარჩენების 65%-ზე მეტი გადამუშავდება. მოკლედ, დაბრუნდით სტუდიაში და ვაგზელებთ ნარჩენების დახარისხებაზე საუბარს და ზოგადად ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი დავით არის ცნობიერების ამაღლება მოსახლეობაში. ჩვენ ძალიან ხშირად ბევრ ადგილს ბულვარში ნახავთ ნაგვისურნებს, სადაც მაგალითად სამი ურნა დევს, სადაც სხვადასხვა დანიშნულებისა ეს ურნები, მაგრამ მოხდა ესეთი შემთხვევა, სადაც მაგალითად ერთ მხარეს ერთი ეწერა ურნას და მეორე მხარეს მეორე, ანუ ქაღალდი და პოლიეთილენი. შესაბამისად მსგავსი ტიპის დამოკიდებულება როდესაც არის საქართველოში, ანუ არ ვაქცევთ. ესეთი ვიცით, რომ სავაჭრო ცენტრის ტერიტორიაზე არის ეს კარგად მოწყობილი და შესაბამისად თუ ამართლებს ამდენად არის მოსახლეობაში, ამდენად უბრთხილდება მოსახლეობა ამას და შენი დაკვირვებით თუ
თუ ყრიან სწორად თუნდაც გულვარში ნაგავს ისე როგორც ის არის მითითებული ურნაზე. დიახ, რა შეეხება კამპანიას ზოგადად, როდესაც ჩვენ თქვათ აღნიშნულ სეპარაციის ტენდებს, აუცილებელია მოსახლეობას მიუწოდოთ შესაბამისი ინფორმაცია. არა ისე უბრალოდ რომ მივიდეთ ჩვენი ნარჩენი და ჩავყაროთ შესაბამის სეპარაციის განყოფილებაში. აუცილებლად უნდა ვიცოდეთ შესაბამისი წესები, თუ როგორ მოათავსოთ ეს ნარჩენები. მაგალითად, თუნდაც ის ბულვარის მაგალითზე ხედავთ რომ იქ არის ქაღალდის განყოფილება, მაგრამ ეს ურნა არის ღიაცის ქვეშ, შესაბამისად ამ ქაღალდს აწვიმს, შესაბამისად ის ქაღალდი რუსეთ დასულდება, ეს უკვე გადამუშავებისთვის არის უვარგისი. მაგალითად, აუცილებლად უნდა დავჭმუჭნოთ პლასმასის ტარ, ანუ აქვს მაგათი სიხიანი არ უნდა მოვათავსოთ. ბულვარში ხა ჩვენ ხვდება, ეს არის უბრალოდ ბუტაფორია, რომელიც მის მოვალეობას არასრულებს, უბრალოდ მას აქვს წარწერები, რომ ეს არის რაღაცა ქაღალდისთვის პოლიტიკა. ეხლა რეალური შედეგი არ მოს, იმიტომ ყველამ ვიცით, რომ ეს შემდეგ იკრიბება მაინც ერთი ნაგვის მანქანაში და მაინც მიდის ნაგავს არყელზე. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს ნარჩენების სეპარაციას და ნარჩენების დახარისხებას. აი თუნდაც სავაჭრო ცენტრთან არსებული სეპარაციის ტენზე ის უშუალოდ მიეწოდება გადამამუშავებელ კომპანიებს და ამიტომ რაც მოდიოდნენ იქ ადამიანები და გვეკითხებოდნენ, ყველას ეგონა რომ მაინც ნაგვის ურნაზე, ნაგვის ნაგავს არყელზე წავიდოდა და თქვა არ მიეწოდებოდა შესაბამის გადამამუშავებელ. არის თუ არა მაშინ ესე დავსვათ კითხვა, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად ჟღერდება მსგავსი ტიპის ინფორმაცია, არ ჯერა ხალხს იმის, რომ დახარისხებული ნაგავი უკვე მიდის გადასამუშავებლად შესაბამის კომპანიებში. არის თუ არა საკმარისი რეგიონში არსებული კომპანიები იმისთვის, რომ უკვე დახარისხებული ნარჩენები ცალ-ცალკე წავიდნენ, რა თქმა უნდა, თავდომიანთ ადგილას და გადამუშავებას. მოდი ასე ვთქვათ, რომ ნარჩენების მართვას, რა თქმა უნდა, მისე დიდი პლუსები აქვს. ნუ რა თქმა უნდა, აქვს ამცირებს წყლისა და ნიადაგის დაბინძურებას, ამცირებს ნაგავსაყრელების მიერ დაკავებულ ფართობს, მაგრამ ერთ-ერთი დიდი პლუს, რაც ნარჩენების გადამუშავებას ახლავს, არის ეკონომიკური სარგებელი. ნარჩენების გადამუშავებით ჩვენ ხებულობთ საკმაოდ დიდ ეკონომიკურ სარგებელს, რითაც შეგვიძლია დავაინტერესოთ ბიზნეს სექტორი. მაგრამ დიდი პრობლემა ის არის, რომ ჩვენი მოსახლეობა ხშირ შემთხვევაში არასწორად ახარისხებს ნარჩენებს. ის შესაბამის ტენდში, რომ უკვე არასწორად იქნება დახარისხებული ნარჩენი, ის უკვე აღარ წაიღებს ეს გადამამუშავებელი კომპანია და აღარ დაინტერესდება ეს კომპანია, რომ აღნიშნული. ანუ ძირითადი პრობლემაა ის მოსახლეობის მხრიდან არასწორი დამოკიდებულება და არასწორად გაჯახავება ინფორმაციის ნაკლებობა. ინფორმაცია არ აქვს, როგორ უნდა დაახარისხოს. მაგალითად, როდესაც ხდება, როგორც შენ თქვი, რომ ბულვარში არის მაგალითად დახარისხება შეიძლება, მაგრამ თუ იქ მიღებული ჩაგდებული პროდუქცია არავის არ გამოადგება, მაშინ ამნიშვნელობა ქანუ ეს ნიჰილიზმზე ხო არ მოქმედებს მოქალაქეებისთვის? რა თქმა უნდა, მოქმედებს. დიდი პრობლემა არის მოსახლეობის პასიურობა, რადგან ურჩევნია ჩაოლებერ ნაგვის უნდაში მიიტა უნდა ჩაგდებული. და მეორე მხრივ, რაღაც თუ არის ცნობიერ ინფორმაციულობა, მათ არ აქვს ინფორმაცია, თუ სწორად როგორ უნდა დაახარისხონ ნარჩენი. ამ შემთხვევაში აღნი უნდა ჩატარდეს შესამისი კამპანიები, რომ მოსახლეობას მიეწოდოს ინფორმაცია, თუ სწორად როგორ დაახარისხონ. აი, რა ტარდება მსგავსი ტიპის კამპანიები, რამდენად არის მოსახლეობისგან მაგათ ინტერესი, თუ ინტერესდება თუნდაც ახალგაზრდობა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად გვესმის ახალგაზრდებისგან მსგავსი ტიპის პრობლემები, რომ პოლიეთილენი ძალიან ცუდია. უშუალოდ მე აღნიშნულ საკითხში უკვე ერთი წელია ვარ ჩართული და პირველი რაც პროექტის შეთავაზე, თქვათ საზოგადოებას, ეს იყო ისევ სამსენის დახმარებით სკოლასა და უნივერსიტეტში დავდგის სეპარაციის სტენდი ქაღალდისა და პლასტმასის გადასამუშავებლად. როგორც აჩვენა დაკვირვება სკოლასა და უნივერსიტეტში, აქტიურობით გამოირჩევიან სკოლის მოსწავლეები და სტუდენტები ნაკლებად, მაგრამ ისინიც გამოირჩევიან და მათ ყოველთვის აინტერესებდა და რა თქმა უნდა მე შესამის ინფორმაცია მივაწოდეთ, როგორ სწორად თუ როგორ დაიხარისხებინა სწორად და მათაც საუბარ გამოთქვეს და ძალიან კარგად მუშაობს ეს სეპარაციის სტენდი სკოლაში. ხო, უშუალოდ რაც შეეხება სავაჭრო ცენტრთან დადგმულ სეპარაციის და ამასთან დაკავშირებით მცირე დაკვირვება ვაწარმოე და შესაბამისი დიაგრამები მომამზადე. დიაგრამები შეიძლება იხილოს ჩვენ მომაყურებელმა. კი ბატონო, ჩვენ ფონაში ინფორმაცია უნდა. დიახ, აი ამ დიაგრამებიდან ძალიან კარგად ჩანს, აი თუ ასაკის მიხედვით მოვხდეთ იქ მისული ადამიანების კლასიფიცირებას, დავინახავთ, რომ ძირითადად აი 72% ეს არის ახალგაზრდა და ბავშვები და შესაბამისად შეგვიძლია ჩვენ დავუსვათ, რომ უფრო ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლები არიან ასაკში დაკავშირებული. დიაგრამას რომელიც დიახ, აი ხედავთ ძალიან კარგად, რომ 51% არის ახალგაზრდა, ხოლო 21% ბავშვი. ანუ ახალგაზრდები უფრო მეტად არიან ჩართულები და უფრო მეტად უთრო მიიღონ ინფორმაცია აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება დახარისხების სისტორის აღმოჩნდა, რომ თქვათ ასე თქვათ პესიმისტურად არ არის ყველაფერი, ანუ მისული ადამიანების 50% სწორად ახარისხებდა ნარჩენებს. 26%-ს დავიხმარეთ ჩვენ დახარისხებაში, ხოლო 24%-ს უკვე იცი, შეიძლება 3% 1 მე 4
ერთი მეოთხედი, ერთი მეოთხედი ნაკლები 80% იყო, ხოლო ისეთი ადამიანების რიცხვი, რომელმაც არ სწორად ახარისხა ნარჩენები. აგრეთვე მინდა გამახვილო ყურადღება მოსახლეობის დაინტერესებაზე, მაგრამ ამ მხრივ დაინტერესებაზე კითხვები სავარაუდოდ დაინტერესებს ისო თქვა სადმიდის 83% არ დაინტერესდა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და ის 17% რომელიც დაინტერესდა უმრავლესობა იყო ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლები. ხშირად იყო შემთხვევები, როდესაც პატარა ბავშვები მშობლებს ეკითხებოდნენ თუ რა სტენდი იყო ეს და რა სამსახურებოდა ის და მშობლებს არ ჰქონდათ ინფორმაცია რომ ბავშვებისთვის მიეწოდებინათ ის. რა თქმა უნდა ეს ძალიან სამწუხაროა. ამ ყველაფრის ფონზე თუ არის შესაძლებელი და თუ აქვს ჩვენს გალაქსიების პოტენციალი რომ სხვა ადგილებშიც გამოჩნდეს საპარირების პოტენციალი ძალიან დიდია. ვიცით რა აუცილებლობაა, მაგრამ აი ამ მონაცემებით რამდენად არის შესაძლებელი? აუცილებლო რა თქმა უნდა არის, უბრალოდ მოსახლეობამ უნდა ისწავლოს ნარჩენების სწორ დახარისხება, ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი, რადგან თუ იქ სეპარაციის სტენდში ეს უკვე ახსენე და მინდა კიდევ კარგად გავიმეორო, თუ იმ სეპარაციის სტენდში რამ ნარჩენები არასწორად მოვათავს, ეს ის სეპარაციის სტენდი უკვე იმას აზრი აღარ აქვს და აღარ წაიღებს ერთ-ერთი კომპანია. საინტერესოა, მოდი სახელმწიფოზე ვისაუბროთ და ქალაქ ბათუმის მაგათად მერიაზე ვისაუბროთ. რამდენად არის დაინტერესებული თუნდაც ქალაქის თვითმმართველობა და ხელისუფლება იმით რომ მსგავსი ტიპის სეპარაციის სეპარაციის სტენდები იყოს დადგმული ქალაქში, მაგალითად თბილისში ძალიან დიდი ხმაური და პეტიციების შეგროვება დაჭირდა მოსახლეობას იმისთვის რომ ბოთლი კლაპი, ეგრეთ წოდებული ბოთლი კლაპი აპარატების დამონტაჟებაზე ეფიქრა და განეხილა მთავრობას საკრებულოს თომაზე. აი რამდენად არის ხელისუფლება ჩართული იმაში რომ პროცესი ინფორმაციის გავრცელებას ასე რიგით უნდა უწყობდეს ხელს. უნდა უწყობდეს ხელს და რა თქმა უნდა სასურველია ხელისუფლებაში რო ხელისუფლება უფრო აქტიურად იყოს ჩართული ინფორმაციის გავრცელებაში, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ალბათ გულგვარის მაგალითი მახსენდება, რომელიც ასე თუ ისე ცნობადი იყო საზოგადოებისთვის, მაგრამ ის სამწუხაროდ წარმატებული არ აღმოჩნდა. ხოლო უკვე როგორც ვახსენე, ასოცირებს ხელშეკრულება უკვე პირდაპირ გვალდებულებს, რომ ამ საკითხს უფრო დიდი ყურადღება მიაქციოს, შესაბამისად რაც უფრო დრო გავა, ალბათ ამ საკითხს უფრო და უფრო დიდი ყურადღება. აი, თქვენი ორგანიზაცია რამდენად აქტიურია, თქვენი ორგანიზაციიდან რაიმე რჩევებს თუ ღებულობს მაგალითად ქალაქის რაც ჩართული თქო ჩვენ ხედავთ ეხა მიიღეს რაღაც დადგენება რომელიცაც მაგათი დიგზალება პოლიეთილენის პარკებში და კაცად გაკონტროლდება და დაჯარიმდება ის ობიექტები რომელიც ამას მოიხმარს, მაგრამ გარდა ამისა სხვა მაგდან თქვა რომ მათ რესურსი აქვთ იმით რომ მაგათი საინფორმაციო კამერაში დაგეხმარ, მაგრამ სხვა მაგათი თუ აქვთ რაიმე კონკრეტული გეგმები და მიზნები იმისთვის რომ აი ხოლამას გავაკეთებ ძეგამას გავაკეთებ. რა თქმა უნდა არის შემუშავებული ნარჩენების მართვის სტრატეგია რომელიც არის გაწერილი და რა თქმა უნდა მიმდინარეობს რეგიონში არაერთი კვლევა უკვე შექმნილია რამდენიმე მნიშვნელოვანი დოკუმენტი რომელიც ამ საკითხს ეძღვნება. და რა თქმა უნდა ეს რა ეტაპობრივია, ამ შემთხვევაში ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც აი პლასმასის პოლიეთილენის პარკების აგრძელვა იყო და უკვე 2019 წლის ბოლოსთვის 80%-ამდე შემცირდება მათ 50 მიკრონამდე სისქეს ნაკლები პოლიეთილენის პარკების იმპორტი და წარმოება, რაც ერთ-ერთი დიდი მიღწევა. და უკვე რა თქმა უნდა ყველა მუნიციპალიტეტში მათ შორის თქვათ აჭარის მასშტაბითაც გაჩნდება ნარჩენების გადამამუშავებელი სტენდები სეპარაციის გახსნობას, ანუ მიწაში და რამოდენიმე ასეული წელი. დიახ, 500 წელი ჭირდება. და რა თქმა უნდა ეს გახსნასთან ერთად ძალიან ბევრი ტოქსიკური ნივთიერება გამოიყოფა, რომელიც უშუალოდ აზიანებს ცოცხალ ორგანიზმს, ფლორას, ფაუნას. და რა თქმა უნდა ოკეანეში ჩაიღრება ეს ყველაფერი და ძალიან ცუდი შემთხვევაა. ამ ყველაფრისთვის ისევ და ისევ აუცილებელია, რომ უფრო მეტი ყურადღება დაუთმოს როგორც რა თქმა უნდა სახელმწიფო სექტორმა, ასევე მოქალაქეებმა. და შენ როგორც ერთი რიგითი აქტივისტი, ერთ-ერთი ორგანიზაციის წარმომადგენელი, შენ რას აპირებ და შენი ორგანიზაციაში სადაც მუშაობ, რა თუ გაქვთ ამ ღონისძიებები დაგეგმილი, ან თუნდაც იმისთვის რომ ცნობიერება ამაღწეს და არა მარტო თუნდაც სტენდები თუ იგეგმება მსგავსი ტიპის სტენდები. უშუალოდ მე მაქსიმალურად შევწდები რომ მსგავსი სტენდები უფრო გამამრავლდეს ქალაქში, აღნიშნულ მე ძირითადად მაინც მუშაობის სკოლასა და უნივერსიტეტში დაგმოს პროექტი უშუალოდ ჩემ შემუშავებული იყო და რა თქმა უნდა ძალიან გამიხარდება თუ სამომავლოდ უკვე ყველა სკოლაში გაჩნდება აღნიშნული სეპარაციის სტენდები ვინაიდან მიბაძონ სკოლებში. დიახ, არის უკვე ძალიან ბევრი სასტუმრო თუნდაც რომელიც უკვე იყენებს აქტიურად სეპარაციას. ჩვენ ტელევიზიაში მაგათა წვანი ყუთი დევს, სადაც შეგვიძლია ავალდის გამოყენებული არსებული დოკუმენტაცია ჩაუყაროთ და მიუჩინოთ ადგილს. შესაბამისად, ალბათ კარგი იქნება თუ ყველა აყვება ამ ქაღალდის გადამუშავება ერთ-ერთი ეფექტური, ვინაიდან ქაღალდი ძალიან ბევრი დაწესებულებაში გროვდება, როგორიცაა თქვა უნივერსიტეტის სკოლა და შესაბამისად უფრო აქტიურად შეგვიძლია ჩავერთოთ და რაც შეიძლება ნაკლები ხე მოვჭოთ ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა, დავით ბაკურაძე იყო ჩვენი გადაცემის ხელმძღვანელი.